დღეს ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტის 2014 წლის ბიუჯეტი დამტკიცდა. მუნიციპალიტეტის ბიუჯეტი 11.880.116 ლარით განისაზღვრა. ასევე მომავალ წელს ხელვაჩაური ცენტრალური ბიუჯეტიდან ტრანსფერის სახით 8 მილიონ ლარს მიიღებს. მუნიციპალიტეტისთვის 2014 წელს პრიორიტეტი სოციალური სახლების მშენებლობა, წყალსადენის რეაბილიტაცია და საბავშვო ბაღების რეაბილიტაცია წარმოადგენს. დეპუტატების კრიტიკა აჭარის მთავრობიდან ტრანსფერის არ გამოყოფის საკითხს მოჰყვა. ბიუჯეტის მიღებას მხარი ოპოზიციონერმა დეპუტატებმა არ დაუჭირეს. დღეს ეს ხდომათა დარბაში დეპუტატებმა დღის წესრიგით გათვალისწინებული კიდევ 8 საკითხი განიხილეს. თემის დეტალები მთავარ გამოშვებაში. ხელვაჩაურის რაიონის მუნიციპალიტეტი განისაზღვრა 11.880.000 ლარით. აქედან მინდა აღნიშნო, რომ დაახლოებით 8.200.000 ლარი იქნა ცენტრალური ბიუჯეტიდან ტრანსფერის სახით გადმორიცხული მუნიციპალიტეტში. და რაც შეეხება პრიორიტეტები იქნა აღებული თემებიდან, სოფლებიდან, იმ პრობლემატიური საკითხებიდან გამომდინარე, რომლებიც სოფელს და თემს აწუხებს, იქიდან გამომდინარე იქნა შერჩეული პრიორიტეტები და იქიდან გამომდინარე, აქედან გამომდინარე საკრებულო მიიღო გადაწყვეტილება, რომ აღნიშნული საკითხი გასულიყო 2014 წლის ბიუჯეტში.